გაკვეთილში კი ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხზე უნდა ვისაუბროთ, გაკვეთილი მოკლე იქნება, რადგან არ არის ეს თემა, რომ რაღაც მოითხოვდეს დიდ დროს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი თემა. კერძოდ, თვისებების განლაგების რიგითობა პანელზე appearance. სანამ გაკვეთილს დავიწყებთ, შეგახსენებთ ტრადიციულად, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა და ვიდეოების მოწონება. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ კომენტარებში თქვენი ელექტრონული პოსტის მისამართის მოწერა, თუ კი გსურთ გაკვეთილში გამოყენებული გრაფიკული მასალის მიღება. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დაგვეხმარება უფრო მეტი ახალი სრულყოფილი ვიდეო კურსების დამატებაში. ეხლა კი დავუბრუნდეთ გაკვეთილს. როდესაც ვსაუბრობთ პანელზე appearance, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ობიექტების ატრიბუტების განლაგების შესახებ. მოცემულ გაკვეთილში მე განვიხილავ ატრიბუტების რიგითობას და როგორ გამოვიყენოთ ის ხედის შესაძლებლად. გახსოვდეთ, რომ მოცემულ პანელში არსებობს შესაძლებლობა დაინახოთ ატრიბუტები ასოცირებული არჩეულ ობიექტთან. თქვენ დაინახავთ, რომ ისინი ერთმანეთზეა განლაგებული. ისინი იმავე პრინციპით მუშაობენ, როგორც ფენები Photoshop-ში ან Illustrator-ში. აი აქ თუ კი გადავალთ, ხედავთ, რომ ერთი მეორეზე არიან დალაგებულები. თუ კი აქ ავიღებ თქვათ და show all hidden attributes, აი თქვათ ავიღე ჯგუფი, გადავედი აქ და მივეცი show all hidden, ну, თქვათ ატრიბუტები არა, მაგრამ გამოყენებული და ვერსიატორს ვერ დაინახავს, მაგრამ თუ თქვათ ავიღებთ მთლიანად, აი აქ ხედავთ, რომ ფენებად არის ისინი დალაგებული ერთმანეთთან. ობიექტები, რომლებიც მოდის ქვედა ფენებში, განლაგებული იქნება იმ ობიექტების ქვეშ, რომლებიც ზედა ფენებში იყვნენ. მაგალითად, ღილაკზე, აი აქ ღილაკს თუ კი მოვნიშნავთ submit-ზე, რა? ღილაკზე თუ კი მას განვაყოფთ, იმყოფება stroke და fill. პირველი იმყოფება მეორეს ქვეშ. ანუ ეს stroke-ი იმყოფება fill-ის ქვეშ. რაც strokes უფრო გამოყოფილს ხდის. თუ კი ფენას stroke გადმოვიტანთ fill ფენის ქვემოთ, თავის მეშვეობით პანელზე, სურათი რადიკალურად შეიცვლება. ну, მაგალითად, აი მოვკიდებ ხელს და წამოვიღებ, ვთქვათ, აი ამ fill-ს, აი ამას გადმოვიტან ქვემოთ. ამის გადმოტანა მინდა, ვთქვათ, აი აქ fill-ის ქვემოთ. და აბსოლუტურად სხვა სურათს მივიღებთ, ანუ პირველს fill-ს მივიღებთ, მეორეს stroke-ს. ну, თუ კი დავაბრუნებთ, ხედავთ, აი აქ კანტია უკვე, ხო, კანტი გამოჩნდა. ხოლო, აი ხედავთ, ხო, კანტი ლურჯი, მოდი გავადიდებ, აი აქ ხედავთ, მაგრამ თუ კი მე მოვკიდებ აი ამ fill-ს და ჩამოვიტან stroke-ის ქვემოთ, ხედავთ, სულ სხვა სურათს მივიღებთ. თუ კი თქვათ, stroke-ს ჩამოვიტან კიდევ უფრო ქვემოთ, თუ კი მაქვს რაიმე ატრიბუტი, აბსოლუტურად სხვა სურათს მივიღებთ. ну, ხედავთ, ხო, როგორ იცვლება სურათი. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი ატრიბუტი გაქვთ. განლაგების რიგითობას ყოველთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საბოლოო შედეგზე. ამიტომ სანამ საბოლოოდ დაასრულებთ მუშაობას, ატარეთ ექსპერიმენტები განლაგებაზე, გადაადგილეთ, გადმოადგილეთ ეს ატრიბუტები ერთი მეორეს ქვეშ, იმისათვის რომ მიიღოთ თქვენთვის სასურველი და საუკეთესო შედეგი. გაკვეთილის ბოლოს კი შეგახსენებთ, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, ვიდეოს მოწონება, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეხმარება ჩვენს არხს განვითარებაში და აგრეთვე არ დაგავიწყდეთ, თუ კი გსურთ აი ამ გრაფიკული მასალის მიღება, რომ ემუშაოთ კონკრეტულად ამ გრაფიკულ მასალას გამოყენებულ კურსში, მოგწერეთ თქვენი ელექტრონული პოსტის მისამართი და ჩვენ აუცილებლად მოგწერთ გამოგიგზავნით აი ამ გრაფიკულ მასალას თქვენს ელექტრონულ პოსტაზე.